პასუხი უნდა აგოს, ვინც ეს ვანდალური საქმე გააკეთა, რატო ხალხის როგორ შეიძლება ხალხზე ეს მოპყრობა? ძალიან ცუდი ამბავია. ხუდი მაგერის დაპატიმრებას და გადაყენებას შეერთა, შემდეგ დაპატიმრებას იმ ხალხის, ვინც ეს საქმე მოატყო და ვინც შეასრულა. ამ კადრების გასვლის შემდეგ გადადგა საძიახურებისა და პრობაციის მინისტრი ხათუნა კალმახელიძე. გადადგომა მარტო არშველის კალმახელიძის, ის უნდა მან უნდა აგოს პასუხი და დაპატიმრებული უნდა იქნას. ძალიან აღშფოთებული მტკივა, რომ საქართველოში როგორც საზღვარგარეთის ცნობილი ფილმებიდან ხედავს და ასეთი ტანჯვა წამება არის პატრიოტების შესახებ, ძალიან გულსაკენია, როგორ ვიცით. მინისტრის გადადგომა აუცილებლად, მარტო მინისტრის არა, თავისი მიმდევარი ხალხი ვინც ხავს. ჩემი აზრით ეს ყველასთვის მიუღებელია და ძალიან არასასიამოვნო ფაქტია და ჩემის აზრით მთელი საქართველო ფეხზე უნდა დადგეს და აუცილებლად რაღაც ზომები უნდა მიიღონ, რომ ეს შემდეგში აღარ განმეორდეს, აღარ ასოდეს. ყველა შეურაცხყოფას აყენებენ და ნამდვილად ის ადამიანებს მისი ტკივილიც ეყობათ, რომ ციხეში მოხვდნენ და კიდე ესენი ასე უმატებენ და ანუ ღირსეულად არექცევიან მათ და ფიქრობს, ანუ მათ შესაბამისი ასეთი ისინი უნდა შეუკვნენ, პირობები უნდა შეუკვნენ ციხეებში და ესეთი რამ აღარ ასოდეს, აღარ უნდა განმეორდეს. ეს კადრები ალბათ მთელმა საქართველომ უყურა ტელევიზიით და ძალიან აღშფოთებულები ვართ, მინდა გითხრა შეზრწუნებული და შეურაცხყოფელები ვართ. მთელი საქართველო ალბათ, რა ვიცი, გაუგნებულები ვართ პირველ რიგში რა და მოუწოდო მინდა ყველას, მთელ სტრუქტურას, მთელ ძალოვან სტრუქტურას, რომ მიიღონ ზომები და დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, ვისაც ხელი მიუწვდება ამ საზარელი და საზიზღარი ფაქტების პირველ რიგში ჩადენაში და მეორე რეალიზაციაში და აი მე პირადად მთელი ოზურგეთის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ თითოეულ ადამიანს ალბათ არავის გუშინ ღამე არ გვიძინია, ვინც ნახეთ ეს კადრები და რა ვიცი რა დედასფისა ვარ ემოციით გან ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მახსენდება თვალწინ მიდგას და ესეთი შეურაცხყოფა გონი რომ არც ეს დიქტაციაში არ ყოფილა საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში რა. არა მარტო მინისტრი უნდა შეიცვალოს, არამედ ყველამ თავისინებით უნდა დაწეროს განცხადება და ყველას თუ სინდისი აწუხებთ უნდა ადგეს და წავიდნენ და გზა დაუთმონ ისეთ საზოგადოებას და ისეთ ხალხს, ვინც ნამდვილად შეიყვარებს თავის ხალხს და ვინც ნამდვილად გააკეთებს კარგ საქართველოსთვის და არა ისეთები უნდა დარჩნენ ხელისუფლებაში, ვინც დღემდე ამცირებენ და ესეთ უაზრო და საზარელ რაღაცებს ჩადიან რა. ჩემი აზრით და ყველას აზრი ის არის, რომ უნდა გადადგეს აბსოლუტურად მთელი ხელისუფლება, უნდა შეიცვალოს ყველა.